მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხი სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენ ვყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა, ასე თემაზე. როგორ ხედავთ სამყარო არსებულ სიტუაციებში? როგორ უნდა მოიქცეთ? აბა ვნახოთ. და ამ სიტუაციებზე ვისაუბრებთ თვითონ კარტის გაშლის დროს. ეს იქნება პირადი ურთიერთობის სფერო, ეს იქნება ფინანსები, შეიძლება ჯანმრთელობასაც შევეხოთ. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის სამყაროს. რითი გაფრთხილებთ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, როგორ ხედავთ სამყარო არსებულ სიტუაციაში, ან სიტუაციებში? ეხლა რა სიტუაციაშიც იმყოფებით, გესმით? ეხლა რა სიტუაციაშიც იმყოფებით? როგორ უნდა მოიქცეთ? აი ამ სიტუაციაში, ეხლა. აბა ვნახოთ. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არგანებს, თქვენს თვალწინ ჯერ თქვენ გაჩვენებთ და მერე მე ვნახავ. მოემზადეთ, ნებისმიერი ინფორმაციისთვის უნდა იყოთ მზად. არაფერი საშიში არ არის. თუ ვთქვათ რამე ნეგატიური ინფორმაცია მოვიდა, აქვე იქნება ტაროს რჩევაც. ასე რომ დაელოდეთ იმ რჩევებს და ამ ინფორმაციებს. შეიძლება თქვენ გამოგადგეთ, აი ეს ინფორმაცია თქვენზე რეზონირდეს და თქვენ გამოგადგეთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ ეხლა თქვენ სამყარო? და რა სიტუაციაში ხედავთ? აბა რა არის ეს, რა სიტუაცია? ხედავთ, მე მგონი რომ ეს არის რვიანი სხვავი, ხო? რვიანი სხვავი. ეს არის ადამიანებთან ურთიერთობა, ან კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობა. არ არის სასიამოვნო ურთიერთობა, ეს არ არის. სასიამოვნო საუბარი, ეს არ არის, გესმით? ეს არის ან კონფლიქტური საუბარი, აი რაღაცა გარჩევები. აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული? რასთან არის დაკავშირებული? აბა ვნახოთ. ეს არის ექვსიანის ჯვარი, ხო? ექვსიანის ჯვარი. ესე იგი, აქედან გამომდინარე, თქვენ რისი თქმა შეგვიძლია? თქვენ გელოდებათ ფინანსური, ფინანსებთან დაკავშირებული უკმაყოფილება. დღის გზაზე რაღაცა არასასურველ ინფორმაციას გაიგებთ შემოსავალთან დაკავშირებით, სამსახურთან დაკავშირებით. ექვსიანის ჯვარი, ეს არის, არა, დღის გზა არ არის ეს. ეს არის საღამოს გზა, საღამოთი გაიგებთ და საღამოთი გექნებათ. აი ეს შეხვედრა, არ ვიცი, ხალხთან, ხალხის ჯგუფთან, თუ კონკრეტულ ადამიანთან, რვისგანაც გაიგებთ, აი რაღაცა არასასურველ ამბავს ფინანსებთან დაკავშირებით. შემდეგ ნახეთ, ამას მოყვება შვიდიანის ყვავი. ყვავი შვიდიანი, ანუ ყვავი შვიდიანი, ეს არის უკვე შეიკრა ინფორმაცია, ანუ ესე იგი საუბარი, შეხვედრა, ფინანსები. აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით თქვენი ნერვიულობა, თქვენი საუბარი, კონფლიქტური საუბარი ფინანსებთან დაკავშირებით, საქმიანობასთან დაკავშირებით. ჯერ ფინანსები არ ჩანს, საქმიანობასთან დაკავშირებით, გესმით? აი რაღაცა საქმიანობასთან დაკავშირებით. შეიძლება ეს ფინანსები არც იყოს. შეიძლება იყოს მაგალითად ვიღაცაზე ფიქრობდეთ და ამ დროს თქვენი ოჯახის წევრები გეწინააღმდეგებოდნენ, გესმით? აი რაღაც ადამიანების ჯგუფი, ან ადამიანი ვიღაცა გეწინააღმდეგებათ რაღაცაში, რაღაც საქმიანობაში გეწინააღმდეგებათ და თქვენი ნერვიულობა ჩანს ამასთან დაკავშირებით, თქვენი ნერვიულობა და ღელვა. შემდეგ განვაგრძოთ, აბა რა ხდება? რა საინტერესოა? რა ხდება? სიტუაცია ჩანს, ესე იგი, თქვენი ესეთი,
ეხანდელი სიტუაცია. აბა ვნახოთ, ემოციური გარღვევა. ვიღაც ადამიანს, ესე იგი, ვის ინფორმაციაც დაიჭირა ეხლა, აი, კარტმა, იმის ინფორმაციას კითხულობ, შეიძლება კონკრეტული ადამიანების, ან კონკრეტული ადამიანის ემოციური გარღვევა. ვიღაცას აქვს ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, აი ამ საკითხთან დაკავშირებით. თავის ქმედებებისგან გამომდინარე ვიღაცები ნერვიულობენ და ამ ადამიანებთან, აი თქვენ, ვინც მისმენ და ვინც ახლა რეზონირდება, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, თქვენ ძალიან ანერვიულებთ კონკრეტული ჯგუფის ადამიანებს, თქვენი საქმიანობით, თქვენი ცხოვრების სტილით, თქვენი აზროვნებით. ემოციური გარღვევა ჩანს აქ, ნერვიულობა ჩანს, ფიქრი ჩანს. აბა ვნახოთ, ამ სიტუაციიდან გამოსვლა. ამ სიტუაციიდან გამოსვლა, ვნახოთ აბა. აქ ამ სიტუაციიდან გამოსვლა. ეს არის ჯვარის ტუზი, ჯვრიანი ტუზი. აი რასთან დაკავშირებით ამოვიდა აბა ახლა ეს ვნახოთ. ეს არის სურვილი, მიზანდასახულობა, ამბიცია, თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი ამბიცია და აბა ვნახოთ, თქვენი მიზანი, თქვენი ჩანაფიქრი რა უნდა იყოს. თქვენი ჩანაფიქრი. აქ ამოვიდა ჯვრის დამა. ჯვრის დამა. თქვენი საქმიანობა, ნუ მიზანდასახული ადამიანი ხართ, დამოუკიდებელი ადამიანი ხართ. საზოგადოებაში გამოსული ადამიანი ხართ და თქვენი საქმე იცით, მოკლედ არ მოგწონთ, რომ თქვენ საქმეში ვიღაცა ერევა. აი არ მოგწონთ. იმიტომ რომ თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ სწორად იქცევით. აბა ვნახოთ, რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ნაბიჯები. აბა ვნახოთ. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ნაბიჯები. შვიდიანის მონეტები, შვიდიანის მონეტები. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. იცით როგორი რაღაცაა? რაღაცა გულის წყვეტა გაქვთ, რომ უფრო მეტი გინდათ, გესმით? აი ამ მეტისთვის იბრძვით და იღწვით. თითქოს აქ ამოვიდა უფრო ფინანსური საკითხები აქ. უფრო საქმიანობა და უფრო მატერიალური სფერო ჩანს, ვიდრე პირადი ურთიერთობა, გესმით? ჯერ ეტყობა ეს ფინანსური ინფორმაცია წამოვიდა წინა პლანზე. ხო, თქვენი მონდომება იმდენად ძლიერია და თან უკმაყოფილოც ხართ, იმიტომ რომ არ არის შესაბამისობაში არ მოდის თქვენი მონდომება და მიღებული შედეგი. გესმით? უფრო ფიქრობთ, რომ თქვენ უფრო მეც იმსახურებთ. ესე იგი, როგორ ხედავთ სამყარო არსებულ სიტუაციაში? როგორ უნდა მოიქცეთ? მოდით ნახოთ, ახლა შევეკითხოთ, როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? აქ არის თითქოს დესტრუქციული ძალები, რომლებიც გიშლიან ხელს. მე ვიცი, ვინც არიან ესენი. აი ეს ადამიანები. ვიზედაც დავიწყეთ თავიდან ლაპარაკი. აი ესენი გიშლიან ხელს, ჩემო კარგო. თავიანთი ქვეცნობიერი აზრებით, თითქოს ამ ადამიანებს არ უნდათ ხელი შეშლა, მაგრამ გიშლიან ხელს, იმიტომ რომ მათ არ უნდათ რაღაცა საქმიანობაში იყოთ. რაღაცა საქმიანობაში. არადა თქვენია ეს, თქვენ გინდათ, თქვენი არჩევანია ეს, გესმით? თქვენი არჩევანია. კიდევ გეუბნებით, შეიძლება ეს იყოს ფინანსური სფერო, შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა. რაღაცით უკმაყოფილოები არიან აი ეს ადამიანთა ჯგუფი თქვენი აი ამ საქმიანობით. თქვენი მონდომება ჩანს, რომ გინდათ რომ გაიყვანოთ, გაიტანოთ ეს თქვენი აზრი, მაგრამ თან დესტრუქციული ძალებიც მოქმედებენ თქვენს წინააღმდეგ და აფუჭებენ ყველანაირად აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. მოდით ახლა ცალკე შევეკითხოთ. თქვენი პირადი ურთიერთობა, აბა როგორ ხედავს? აი ამ პირადი ურთიერთობის სიტუაციაში როგორ ხედავთ ტარო? ნახოთ აბა. ნუ ეს ტარო არ არის, ხო ხვდებით, ეს არის ჩვეულებრივი კლასიკური კარტი, რომელიც ზოგჯერ უფრო მეტყველია და უფრო ბევრი მნიშვნელობის გამოტანა შეიძლება ვიდრე ტაროდან.
ბევრი ინფორმაციის უფრო სწორად. ხო, აბა ვნახოთ, ესე იგი, პირად საკითხებში როგორ ხედავთ აბა თქვენ? როგორ ხედავთ პირად საკითხებში, როგორ ხედავთ? შეყვარებული. შეყვარებული ქალბატონი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დაოჯახებული ან განქორწინებული. ოჯახ რო იყვენ, აი განათხოვარი კი არ, ნუ ძალიან არ მიყვარს ეს სიტყვა. რა უბედურება განათხოვარი რა. აი რა სიტყვაა განათხოვარი, ხო? აი რო ათხოვებ და რო გამოითხოვ რაღაცა ის. მოდით ვთქვათ, აი ოჯახიდან წამოსული, ქმარგაშორებული, აი რაღაცა ესეთი. ხო, აი ესეთი ქალბატონი ჩანს. და მის პირად ცხოვრებაში რა ხდება, აბა? რა ხდება მის პირად ცხოვრებაში? ოთხიანის კვერთხები. ეს ადამიანი კმაყოფილია თავისი ცხოვრების. როგორც ცხოვრობს, კმაყოფილია, ხო ხო? აი. კმაყოფილია. თავისთვის არის, არავის არ უშლის ხელს. ეს არის თავისი ცხოვრება. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგ რა ხდება? შეყვარებული ქალია. შეყვარებული, ცხრიანის გული. ის კმაყოფილია მცხოვრებით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის, ეს არის უფრო ხორციელი სიყვარული, გესმით? ხორციელი ვნებებია ეს. სექსუალური სურვილები, ვნებები და მოკლებულია რაღაც აი მენტალურ სფეროს, როგორ გითხრათ, უფრო დაბალ ვიბრაციებზე მოქმედებს. ეს ადამიანი დაბალი ვიბრაციების მქონე ადამიანია, ვიზედაც ვსაუბრობ. აბა შემდეგ ვნახოთ ამოვიდა ტუზის გული. ტაროში ეს გახსოვთ ალბათ, რასაც ნიშნავს, შეიძლება ორ გულიც იყოს. ორ გულ ადამიანთან შეიძლება ქონდეთ ურთიერთობა. აბა შევხედოთ, ვნახოთ თქვენი პარტნიორი. აბა ვნახოთ, როგორი არის თქვენი პარტნიორი? მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ მიიღებ არგანებს და არავითარი ჩაწყობა და არავითარი წინასწარ დათვალიერება. აქ ჩანს თქვენი პარტნიორი როგორი არის. ეს არის ოთხიანის ყვავი. მინდა გითხრათ, რომ უნდა გადაიხედოს ეს ურთიერთობა. წინასწარ ვერაფერს ვერ გეტყვით, ვინაიდან აქ გამოვიდა საკმაოდ ნეგატიური არკანი. და ვნახოთ აბა, რისი მოტანა შეუძლია ამ პიროვნებას თქვენთვის, თქვენს ცხოვრებას. აი რა ემოციებით აავსებს მომავალში? მომავალში აბა, მომავალში რას გიქადით? აი ეს პიროვნება აბა, ვნახოთ რას გიქადით ეს პიროვნება. აქ ჩანს რვიანის გული. რატომ ხართ ფანტაზიებში? ფანტაზიებში ნუ ხართ შემოკარგო ამ ადამიანთან, რეალურად შეხედეთ, რეალურად. სიყვარული არ ნიშნავს დაბრმავებას. არ უნდა ბრმავდებოდეს ადამიანი სიყვარულით, თუმცა სამწუხაროდ ძალიან ბევრი ბრმავდება და ვერ ხედავს მეორე მხარეს. მედალს ორი მხარე აქვს, ხო? სამწუხაროდ შეყვარებულები ხედავენ მარტო ერთ მხარეს და მეორე მხარის დანახვა მათ არ შეუძლიათ და არც უნდათ. იქნებ ეცადოთ, რომ დაინახოთ მეორე მხარე, ხო? დაინახოთ მეორე მხარე, რომ ისევ თქვენ არ დარჩეთ მოტყუებული. აბა ვნახოთ, თქვენს შორის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თუ ჩანს, აბა აი ამ სიტუაციას განვიხილავთ თქვენ. ესე იგი, ვსაუბროთ, როგორ გხედავთ სამყარო არსებულ სიტუაციებში. ჯერ ვსაუბროთ თქვენს, ესე იგი, აი ამ ინტიმურ სასიყვარულო სიტუაციაში როგორ გხედავთ. ხო, როგორ გხედავთ მომავალში? ადამიანი, რომელიც აი არის, იცით რა, უფრო კარიერისტი პიროვნება, მას აქვს პრიორიტეტულად რაღაცა ეს საკითხები ცხოვრებაში. ჯერ თავისი კარიერა და შემდეგ სიყვარული. ხომ გესმით? აი ასეთი ადამიანია ეს. მაგრამ მე არ ვამბობ, რომ ცუდია, თავის ადგილზე კარგი პიროვნება, მაგრამ ასეთია. ჯერ პრიორიტეტულად, როგორც გითხარით, კარიერა აქვს წინა პლანზე. შემდეგ ვნახოთ აბა.
დაოჯახებასთან დაკავშირებით, რა ზრზეა? თქვენთან დაოჯახებასთან დაკავშირებით. თქვენთან დაოჯახებასთან დაკავშირებით. ვინ არის ეს? ვიღაც ახალგაზრდა, დასაოჯახებელი, ასე ვთქვათ, დასაოჯახებელი ახალგაზრდა ქალი ჩანს. მასთან დაკავშირებით. მასთან დაკავშირებით. იცით, თქვენ აქ ჩანხართ ოჯახში ნამყოფი, ასე ვთქვათ, ქმრიდან წამოსული, გათხოვილი, მაგრამ ოჯახიდან წამოსული ქალბატონი, მაგრამ აი ვინც გამოჩნდა მის გვერდით, ხო? ეს არის გასათხოვარი. ასე ვთქვათ, მე რომ არ მიყვარს აი გათხოვილი და გამოთხოვება და ისა. აი ეს არის დასაოჯახებელი გოგო, ვინც აღმოჩნდა მის გვერდით. ანუ დაოჯახებასთან დაკავშირებით, ეს ადამიანი უფრო ფიქრობს დაოჯახებას აი ამ კონკრეტულ გოგოზე. აი ამ სიტუაციას ასე ხედავს კარტი. შეიძლება ეხა თქვენზე არ რეზონირდეს ეს და შეიძლება სულ სხვაზე იყოს ეს საუბარი. ამიტომ თქვენ არ განერვიულდეთ და არ დაპროგრამდეთ ახლა ამ ინფორმაციით. დრო ყველაფერს გაჩვენებთ და არ იჩქაროთ. შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს თქვენ ამ პიროვნებასთან მომავალში. მომავალში. Ну, ექვსიანის გული. Ну, ეს არის აქ ამოვიდა ორი არკანი. ორი არკანი ამოვიდა აქ. ექვსი, ეს ექვსიანის გული. ექვსიანი გული. ნახეთ? ექვსიანი გული. ეს არის რომანტიკული. შეხვედრა კი ბატონო, გასეირნება, გამოსეირნება არის. როგორ არა, ჩანს. მაგრამ აბა ვნახოთ, რამდენად გრძელვადიანი იქნება ეს გასეირნებები ამ პიროვნებასთან თქვენს ცხოვრებაში. როგორ ხედავთ სამყარო ამ სიტუაციაში, ამ პიროვნებასთან? რამდენად ხანგრძლივი იქნება მასთან აი ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ, ეს არის ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები. აი აქ ჩანს რაღაც როგორი ურთიერთობა, იცით? რომ წარმოიშვება უთანხმოება. შეიძლება ეხლაც იყოს უთანხმოებები, რაღაც შეგადაშიქ პატარ-პატარ კონფლიქტები. აბა ვისგან მოდის ეს უთანხმოება, ვნახოთ. რომლისგან მოდის? თქვენგან თუ მისგან? უფრო მისგან. მამაკაცია მოვიდა. მამაკაცია მოვიდა, მამაკაცის მხრიდან მოდის ეს უთანხმოება. ეტყობა ის უკვე მიზეზებს ეძებს, შეიძლება გასვლაც უნდა ამ ურთიერთობიდან, ხომ გესმით? გასვლა და რაღაცა მიზეზებს ეძებს. Ну, იცით რა არის, ვისაც გასვლა უნდა, გაუშვით. ძალით დაკავებული არავინ და არაფერი არ ვარგა. ძალით დაკავებული, აი წარმოიდგინეთ, რა ურთიერთობა უნდა იყოს, ხო? რა ურთიერთობა? ამიტომ გირჩევთ, რომ ასეთი ადამიანი გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. ვნახოთ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ ფინანსურ სიტუაციაში, როგორ ხედავთ სამყარო ფინანსურ სიტუაციაში. ამ შემთხვევაში მე ვიყენებ ხოლმე აი ამ დასტას, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე დღე არ არის ჩამომივიდა ფინანსური სიტუაციებისთვის. ესეთი ძალიან ლამაზი დასტა, სრულიად ოქროსფერი. დოლარის მეორე მხარეს ახათია დოლარი. ხო, ვნახოთ. ფინანსურ სიტუაციებში როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ ფინანსურ სიტუაციაში? სამყარო როგორ ხედავთ ფინანსურ სიტუაციაში ეხლა? აბა ვნახოთ. ამოვიდა ორი არკანი, ნახეთ. ორი არკანი ამოვიდა. აბა ვნახოთ, რას ნიშნავს ახლა ეს ორი არკანი. ფინანსური სიტუაცია. ფინანსურ სიტუაციასთან დაკავშირებით დიდად კმაყოფილი არ ხართ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედი გაქვთ რაღაცის. კმაყოფილი არ ხართ, მაგრამ ვნახოთ აბა როგორ განვითარდება სამყაროს. სამყარო როგორ ხედავს, როგორ განვითარდება სიტუაცია? რაღაც ახალი იწყება თქვენს ფინანსურ სფეროში, ახალს იწყებთ. რაღაც ერთი საქმე მთავრდება ფინანსების მიმართულებით, შეიძლება ახალ ძველი სამსახურიდან მოდიოდეთ. შეიძლება ესეც შეიძლება.
ძველი სამსახურიდან მოდიოდეთ და ახალში იწყებდეთ მუშაობას. რაღაც აი სიახლე იწყება, ახალი ფინანსური შემოსავალი, ახალი ფინანსები, ახალი რაღაც კარიერული საქმიანობა. ფინანსებთან დაკავშირებით ვსაუბრობ. ნახეთ, ისევ მონეტები, ისევ ფინანსები ამოდის. თქვენი კმაყოფილება ჩანს, ნახეთ, ცხრიანის მონეტები. თქვენი კმაყოფილება. მაინცდამაინც არ გიმართლებთ პირად საკითხებში, როგორც გამოჩნდა, მაგრამ სამაგეროდ ფინანსურ სფეროში ძალიან კარგად გრძნობთ თავს. ეს ერთგვარი სამყაროდან რაღაც ესეთი დამამშვიდებელია, რომ აი დაუშვათ პირად ურთიერთობაში რომ არ გიმართლებთ, აი აქ არის რაღაც ესეთი წამახალისებელი სამყაროდან გესმით თქვენთვის. ძალიან კარგად ენერგეტიკული, ფინანსური ენერგეტიკული არხები კარგად მუშაობს. და სამყარო რას გირჩევთ? აბა ვნახოთ, რას გირჩევთ სამყარო ფინანსებთან დაკავშირებით. აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით გირჩევთ, რომ სულ უფრო და უფრო უნდა განვითარდეთ თქვენ რაღაცა კრეატიულად, გესმით, კრეატიულად და გაქვთ ამისი შანსი, გაქვთ ამისი საშუალება, აზროვნებთ კარგად, გაქვთ ცოდნა, ალღო და თქვენ გაქვთ შანსები, რომ კარგად აი განვითარდეთ ამ ფინანსური მიმართულებით. და შედეგი ნახეთ, ამოვიდა ესეთი ოთხიანის მონეტები. Ну, дадგება თქვენ ცხოვრებაში ისეთი მომენტი, ისეთი დრო, როცა შეგეძლებათ აი ფეხი-ფეხზე გადაიდოთ, მოკლედ, ფეხი-ფეხზე და აი დამშვიდებით იყოთ. რაღაცა პერიოდი, რაღაცა სტაბილური პერიოდი, აი ესეთი კარგი პერიოდი გელოდებათ ფინანსური მიმართულებით, გესმით? აი შეიძლება თქვენ ხელი არც გაანძრიოთ და თვითონ შემოდიოდეს რაღაცა ეს თანხა, მაგრამ ეს ცოტა ზღაპრებში ხდება. არა, რატო ზღაპრებში? რომ დაქოქავენ ხოლმე რაღაცა საქმეს, მერე ის მოდის და მოდის ის. Ну, აი ღმერთმაკნას იყოს მასე და ჩანს აქ ესეთი სიტუაცია, სტაბილური ჰარმონიზირება ჩანს ფინანსური მიმართულებით, ისე რომ თქვენ ხართ კმაყოფილი და მშვიდად, დამშვიდებული. აი მინდა რომ აი ეს არკანები ნახეთ, დასკრინოთ. აი ძალიან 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 მაგარი არკანები ამოვიდა. აი სულ აგურები, სულ ფინანსები. აი ნახეთ. შეხედეთ. აი. თან ძალიან ლამაზი დასტაა და პირდაპირ ოქროსფერი. აი ნახეთ, ტუზი, ცხრიანი მონეტები, ოთხიანის მონეტები, სამიანის მონეტები, განვითარება, აი სამიანის გულები, ექვსიანის მონეტები. ექვსიანის მონეტები, ეს არის დღის გზა. დღის გზა, დაიმახსოვრეთ დღის გზაზე, აი რაღაც კარგ ამბავს გაიგებთ, იცით? აი აქედან წამოვა და წამოვა მერე წარმატება. რაღაცა დღის გზაზე იგებთ რაღაცა, კარგ ამბავს. და ნახეთ, აი გვერგვინდებათ თქვენი გამარჯვებით. აი ამითი, აი ეს არის ძალიან მაგარი. აი ეს სტაბილურობა. სტაბილურობა, ფეხი-ფეხზე იღავით გადადებული და მეტი სხვა არაფერი არ გინდათ. ისე კარგად გექნებათ აწყობილი საქმე. აი ნახეთ. ეს არის თქვენი პროგრამა. ფინანსურ სფეროში სამყაროდან აი თქვენთვის არის აი ესეთი ინფორმაცია. დასკრინეთ და შეინახეთ, რომ იმუშაოს აი ამ არკანებმა თქვენთან მიმართებაში, ამ ინფორმაციამ, ამ პროგრამამ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: როგორ გხედავთ სამყარო არსებულ სიტუაციებში? როგორ უნდა მოიქცეთ? ჩვენ შევეკითხეთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოიქცეთ? არა, მე მგონი არ გვიკითხია, ხო? არ გვიკითხია. ეხლა შევეკითხოთ, მოდით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ? იმიტომ რომ როგორც მახსოვს, არ მოვიდა სახარბიელო ინფორმაცია. მე მგონი თქვენი პარტნიორი გადის თქვენი ცხოვრებიდან და რაღაც სხვასთან დგას. ხო, რაღაც ისე მახსოვს. ხო და ვნახოთ, აბა რას გირჩევთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ? ვინც ახლა მისმენს მე თავიდან ბოლომდე.
აბა ვნახოთ, სამი არგანი. სამარგანს ამოვიღებ და სამარგანს ამოვიღებ. რას გირჩევთ თქვენ? სამყარო, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით. Თქვენი დეპრესია ჩანს, თქვენი სტრესი ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს, ну ბუნებრივია ახლა, ვის ეს სიამოვნება ეს სიტუაცია, ხო, რომ მიგატოლოს პარტნიორმა და წავიდეს ხვასთან. ცოტა ძალიან მოქმედა ეს პატივმოყვარეობაზე, თავმოყვარეობაზე, გრძნობებზე, ემოციებზე, ყველაფერზე, მაგრამ დრო ყველაფერს დაალაგებს. დრო ყველაფერს ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. Ту ეს ადამიანი იმ მალავდა ამ თავის რაღაც ორგულობას და ე დროულად გამოამჟღავნოს და დროულად განთავისუფდეთ. ხო ასეა? მოსაგლეჯი კბილი დროულად უნდა მოეგლიჯოთ და უნდა გადააგდოთ. ამიტომ ჯობია ხოლმე რომ დროულად მოხდეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და მე შეიძლება უკეთესი ადამიანი გამოსდეს. შეიძლება კი არა აუცილებლად გამოსდება უკეთესი. ესე იგი, აქ ჩანს უსიამოვნება, აი ამ სიყვარულთან დაკავშირებით. გაჩვენოთ. ახეთ. აი, სიყვარულთან დაკავშირებით. ჩანს სიყვარულის დასასრული, აი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩანს სიყვარულის დასასრული და აქვე იწყება რაღაც ახალი. ნახეთ. აქვე იწყება რაღაც ახალი. აი ეს არის ყველაფერი. ამის გულისთვის ღირს მარტო ცხოვრების გაგრძელება და აი ახალი ბედნიერების მოპოვება ცხოვრებაში. ხომ გესმით? ამიტომ ჩემო კარგებო, აი ეს წარსულს გავატანოთ, დავხუროთ და ჩავაბაროთ წარსულს და აი ამის გულისთვის უნდა იცხოვროთ და განაგრძოთ თქვენი ნაბიჯები, აი ამ განსაცდელიდან უნდა გამოიტანოთ თქვენ ახლა სათქვენოთ რაღაცა სასარგებლო, უნდა გაიზარდოთ მენტალურად, ჭკუით, ყველანაირად. უნდა დაბრძენდეთ და ისე უნდა გადადგათ შემდეგი ნაბიჯი ჭკვიანურად. იმიტომ რომ ეს იყო ხო გაკვეთილი, ხო? რაც ჩაგიტარათ თქვენ სამყარო. წესით თქვენ ამ გაკვეთილს უნდა დაებრძენებინეთ, ასე უნდა დაბრძენებული ყავით. და აი ამ დაბრძენებული გონებით უნდა განაგრძოთ ახლა ცხოვრება. თქვენ გაქვთ შანსი რომ განაგრძოთ აი ასეთი დაბრძენებული გონებით და ჭკუით ცხოვრება. აი ასე რომ შემოკარგებო შვენიერი ინფორმაცია მივიღეთ, მინდა გითხრათ, ფინანსური თვალსაზრისითაც და პირადულითაც, ну, პირადში მოხდა ახლა, ასე რომ გადის პიროვნება თქვენგან, მაგრამ რაღაც ახალი საინტერესო იწყება თქვენს ცხოვრებაში, ახალი და საინტერესო. ხო, ასეთნაირად შემოკარგებო, თქვენს წინაშე იყო ორი დასტა. ფინანსებისთვის და პირადი საკითხებისთვის. მე მგონი კმაყოფილები ხართ, კარგად გავერთეთ, კარგად გადავაყოლეთ გული, ვისაუბრეთ და ასე შემდეგ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში, მიღებულ ინფორმაციის სანაცვლოდ, ასე ვთქვათ. და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა. ეს ტელეფონის ნომერი წერია ვიდეოს ქვემოთაც. 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო ან ეს ჩვეულებრივი კარტი, რომელსაც თქვენ მოისურვებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, გარდატყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ თქვენც და მეც ოჯახებში და სრულიად საქართველოში იყოს შვიდობა და ჩვენს პლანეტა დედამიწაზე, ჩვენს ულამაზეს პლანეტა დედამიწაზე ყოფილიყოს შვიდობა. მომავალ შეხვედრამდე.